მტვლის ხელმძღვანელებს არ მოვუწოდებ, იმიტომ რომ ისინი ჩვენ გვერდში დგანან, ნაწილობრივ. ნაწილი კიდე არ დგას და ისინიც უნდა მოვიდნენ და უნდა გამოვიდნენ. იმიტომ რომ ამ პროცესს, ამ სამუშაო პროცესს ჩვენ აღვადგენთ ამ ბრძოლას. ამაში 100% დარწმუნებულები ვარ. იმიტომ რომ უნდა აღვადგინოთ. ამისთვის ვიბრძვით. ამისთვის ვიბრძვით. აღვადგენთ, აუცილებლად აღვადგენთ, მაგრამ დირექტორი, რომელიც დღესდღეობით არ იფასებს თავს და შემდეგში რაღაც ხელმძღვანელობის ნიშნით კიდე უნდა რაღაცა რომ მუშაობა დაიწყოს, ჩვენზე დაბლა დადგება, ჩვენზე დაბლა სამსახურში იმუშავებს. იმიტომ რომ გაიგოს რა არის გამწარებული მუშახელი და რატო ვდგავართ აქ ჩვენ. ამიტომ გამოვიდნენ, მოვიდნენ, გვერდში დაგვიდგენ. ჩვენ მათი მტერი კი არ ვართ. იმათ საქმესაც ვაკეთებთ, იმათთვისაც ვიბრძვით, მაგრამ ჩვენი ბრძოლა და ჩვენი ნაშრომი რაც იქნება და ნაბრძოლი, იმათ აღარ მოვახმართ და აღარ შევარდით. მსხვილში ვადენიებდეთ ძმრად.